პოზიტიურად მინდა შევაფასო ის ფაქტი, რომ დღეს შედგება უშიშროების საბჭოს ხდომა და ყველა ერთად მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებებისა იმ ჯელებს იმისა თუ რა შეიძლება გაკეთდეს საქართველოს დეოკუპაციის კუთხით და იმ უმნიშვნელოვანესი პრობლემის გადასაწყვეტად, რასაც ბოლო დღეებში ჰქონდა ადგილი რუსეთის მხრიდან საოკუპაციო ხაზის გადმოწევის სახით. Და იმედი მაქვს, რომ მიუხედავად ძალიან განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებებისა, მიუხედავად იმ პოლიტიკური კინკლაობის და ურთიერთბრალდებებისა, რომლის ფონზეც მოხდა დღეს უშიშროების საბჭოს მოწვევა, იმედი მაქვს, რომ საბჭოს ფორმატში ყველა გვერდზე გადადებს საკუთარ პოლიტიკურ სიმპატია-ანტიპატიას, ყველა გვერდზე გადადებს ურთიერთბრალდებებს და ყველა ერთად შევძლებთ ვიმსჯელოთ ჩვენი ქვეყნისთვის მთავარ და მნიშვნელოვან თემებზე.